თავი მეოთხე. იყო მეფე სოლომონი მეფედ მთელს ისრაელზე. ეს თავკაცები ყავდა მას. ყაზარია ცადოკ მუდლიშვილი. ელი ხორეფი და ახია შიშას ძენი მწერლები. იოშაპატ ახილუდისძე მემადიანი. ბენაია იეჰოიადაყისძე ჯარის სარდალი. ცადოკი და აბიათარი მღვდლები. ყაზარია ნათანისძე მოურავთ უფროსი. ზაბუდ ნათანისძე მღვდელი და მეფის მეგობარი. ახიშარის სასახლის ზედამხედველი. ადონირამ ყავადასზე ხარკის გამგებელი. 12 მოურავი ყავდა სოლომონს მთელს ისრაელში. ისინი ამარაგებდნენ სარჩოთი მეფესა და მის სახლს. თითოეულს წელიწადში ერთი თვის მანძილზე უნდა ეზიდნა სარჩო. აი მათი სახელები. ბენ ხური ეფრემის მთიდან. ბენ დეკერი მაკაცში. შაყ ალბიმში, ბეთ შემეშში. ელონში და ბეთხანანში. ბენ ხესედი არუბოდში. მისი იყო სოქო და ხეფერის მთელი მხარე. ბენ აბინადაბი მთელს ნაფათ დორში. სოლომონის ასული ტაფათი ყავდა ცოლად. ბაყანა ახილუდისძე თაყანაკში. მეგიდოში და მთელს ბეთშიანში. ცართანასთან რომარის იზრეყელის ქვემოთ. ბეთშიანიდან ვიდრე აბელ მეხოლამდე და იაკმეყანის გაღმა მხარემდე. ბენ გებერი გალაადის რამოთში. მისი იყო იაირ მენაშეს ძის დაბები გალაადში. მისი იყო არგობის მხარე ბაშანში. 60 დიდი ქალაქი გალავნიანი და სპილენძის ურდულებიანი. ახინა და ბღიდოსზე მახანაიმში. ახიმაყაცი ნაფთალის მხარეში. მასაც სოლომონის ასული ყავდა ცოლად ბასმათი. ბაყანა ხუშაისძე აშერის მხარეში და ბეყადოდში. იეჰოშაფატ ფარუახისძე ისაქარის მხარეში. შიმყი ელასძე ბენიამინის მხარეში. გებერურისძე გალაადის ქვეყანაში. სიხონის ამორეველთა მეფის ქვეყანაში და ოგის ბაშანის მეფის ქვეყანაში. თითო მოურავი თითო ქვეყანაში. ჭამდნენ, სვამდნენ, მხიარულობდნენ ზღვის ქვიშასავით მრავალრიცხოვანი იუდა და ისრაელი. ეპყრა სოლომონს ყველა სამეფო მდინარიდან ფილისტიმელთა ქვეყანამდე და ეგვიპტის საზღვრებამდე. მოართმევდნენ ხოლმე ძღვენს და ემორჩილებოდნენ სოლომონს მთელი მისი სიცოცხლე. ეს იყო სოლომონის ყოველდღიური სარჩო. 30 ქორი გამტკიცული ფქვილი და 60 ქორი სადაგი ფქვილი. 10 ნასუქალი ხარი და 10 ნაიალაღარი ხარი. 100 ცხვარი გარდა ნანადირევი ირმებისა, ქურციკებისა, ჯეირნებისა და გამოკვებილი ბატებისა. ეს იმიტომ, რომ ბატონობდა იგი მთელს მდინარის გამოღმა მხარეზე, თიფსახიდან ვიდრე ღაზამდე. და მდინარის გამოღმა ყველა მეფეზე და ზავი ჰქონდა ყველა ქვეყნებთან ირგვლივ. უშიშრად ისხდა სოლომონის დროს იუდა და ისრაელი. თითოეული თავის ვენახის ძირას და თავისი ლეღვის ძირას დანიდან ვიდრე ბერშებამდე. ჰქონდა სოლომონს 40,000 თავლა ეტლის ცხენებისთვის და ყავდა 12,000 ცხენოსანი. ამარაგებდნენ ის მოურავები თითოეული თავის განკუთვნილ თვეში მეფე სოლომონს. და მეფე სოლომონის სუფრის ყველა მეინახეს თითოეული თავის განკუთვნილ თვეში და არაფერს აკლებდნენ. მოქონდათ ქერი და თივა ცხენებისთვის და ბედაურებისთვის. თითოეულს მისთვის მიჩენილ ადგილზე. მიჰმადლა ღმერთმა სოლომონს სიბძნე დიდი ჭკუა და ზღვის ქვიშასავით ვრცელი გონება. სოლომონის სიბძნე აღემატებოდა აღმოსავლელთა მთელ სიბძნეს და ეგვიპტელთა მთელ სიბძნეს. ყველა ადამიანზე ბრძენი იყო იგი. ეთან ეზრახელზე, ჰემანზე, ქალქალაზე, დარდა მახოლის ძეზე და განითქვა მისი სახელი ყველა ხალხში, ვინც კი ირგვლივ იყო. წარმოთქვა 3000 იგავი და შეთხზა 5000 გალობა. ლაპარაკობდა ხეებზე ლიბანის ნაძვიდან დაწყებული ეზობამდე. კედელზე რომ მიცოცავს. ლაპარაკობდა ცხოველებზე და ფრინველებზე, ქვეწარმავლებზე და თევზებზე. მოდიოდნენ ყველა მოდგმის ხალხისგან სოლომონის სიბძნის მოსასმენად და ქვეყნის ყველა მეფისგან, ვისაც კი სმენოდა მისი სიბძნის ამბავი.